ჩვენი სახლი დაიწვა. სახლთან ერთად ყველაფერი დაიწვა. შადრჩა და ფეფლი. ცუდია სახლის გარეშე. წასასვლელი არსად არ გვაქვს. სად წავიდეთ? ჩემი სახლი მენატრება, მე მინდა ჩემ სახლი. პატარა სალომე და სანდრო ნანგრევებში და ფერფლში იქექებიან. ისინი ცდილობენ რაიმე მთელი მაინც იპოვონ. თუმცა ყველაფერი ფერფლად იქცა. აი რა დარჩა ამ ანგელოზების სახლისგან? მხოლოდ ერთი კადრი და ოჯახის მთელი ტრაგედია ხელის გულზეს ჩანს. ხანძარი დღისით, მოკლე ჩართვის გამო გაჩნდა. საოცრებაა, რომ იმ მომენტში სახლში არავინ იმყოფებოდა. სალომე საბავშვო ბაღში იყო, სანდრო კი სკოლაში. როდესაც ისინი მშობლებთან ერთად ადგილზე მივიდნენ, იქ უკვე აღარაფერი დახვდათ. სახელმწიფომ ოჯახს დროებითი საცხოვრებელი გამოუყო. 6 თვით. მერე რა იქნება? ახლა ამ კარგ შეკრულ ოჯახს დახმარება სჭირდება, რათა სახლი თავიდან ააშენონ. სჭირდებათ აბსოლუტურად ყველაფერი, რაც კი შეიძლება ოჯახში გამოდგეს. მეგობრებო, მათ თქვენი მხარდაჭერა სჭირდებათ. თითოეული თქვენი შემოწირულობა, ეს არის აგური მათ ახალ სახლში. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.